მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფები ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა. ასე თემაზე თქვენთვის გაიშლება ოშო ძენ ტარო. თქვენთვის გაიშლება ოშო ძენ ტარო. და ესე იგი ასეთი თემა განიხილება. ბუმერანგი თქვენს მიმართ, რას გეგმავს სამყარო. ნახოთ აბა, რა ბუმერანგს გიმზადებთ სამყარო. ბუმერანგი ახლა ცუდად არ გავიგოთ, ყოველთვის ბუმერანგი ცუდი არ არის. ბუმერანგი შეიძლება იყოს კარგიც. ანუ რასაც ჩვენ გამოვასხივებთ, იმას ვიბრუნებთ, ხო? ეს არის სამყაროს დაუწერელი კანონი. მოდით ნახოთ აბა, რა ბუმერანგს იმსახურებთ თქვენ. რა ბუმერანგს იმსახურებთ თქვენ, ჩემო კარგებო, აბა ნახოთ. საინტერესოა, ხო? დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ. შეიძლება თქვენთვის იყოს ეს ინფორმაცია, შეიძლება თქვენზე რეზონირდეს. როგორ ხედავთ თქვენ ეხლა ოშო ძენ ტარო? ნახოთ აბა, როგორ ხედავთ. ვენ ეხლა ნახოთ, როგორ ხედავთ. თქვენ გავთ მამაც ნაბიჯებს, ნახეთ. ეს როგორი სიტუაცია, იცით? როცა ძალიან ისეთი დამდგარი წარსულის მერე ადამიანი ამოცრავდება. აი ნახეთ, ყვავილი, რომელიც რაღაც დაბეტონებული თუ ლოდებიდან არის ამოსული, გესმით? ლოდებიდან. ეს გაიშიფრება ასეთნაირად: ადამიანი, რომელიც დიდი ხანი იმყოფებოდა სტაგნაციის პერიოდში, სტაგნაციის პირობებში, უნდოდა რაღაცა ყოფილიყო, რაღაცისთვის მიეღწია, მაგრამ ძალიან ბევრი ხელშემშრელი ფაქტორები იყო, რომ მას გადაედგა ის ნაბიჯები, რომელიც სურდა. ეს დამაბრკოლებელი ფაქტორები შეიძლება ყოფილიყვნენ ადამიანები, რომლებმაც უბრალოდ შეუქმნეს, შეგიქმნათ თქვენ ესეთი სიტუაცია, რომ იმ კონკრეტულ მომენტში თქვენ ეს ნაბიჯები ვერ გადადგით. და ამან შექმნა ის სიტუაცია, რომ თქვენ უბრალოდ ვერ განვითარდით, ვერ განახორციელეთ თქვენი ჩანაფიქრი. მაგრამ ეხლა გეძლევათ საშუალება, რომ თქვენ გადადგათ ეს ნაბიჯი და ჩანხართ თქვენს იდეასთან, თქვენს სურვილებთან ერთად გაბწყინებული, გამხიარულებული, ბედნიერი. იყურებით აქეთ იქით, მაგრამ არის ერთი მაგრამ. იცით რა არის? გჭირდებათ მამაცი თამამი ნაბიჯების გადადგმა, იმიტომ რომ თქვენ არ ხართ მიჩვეული რაღაც დამოუკიდებლად ნაბიჯების გადადგმას, გესმით? თქვენ ხართ როგორც ახლად აღმოცენებული მცენარე, რომელიც აქეთ იქით იყურება, რომელიც ტკბება ცხოვრებით, რომელმაც არ იცის ცხოვრებისეული ვერაგული რაღაც მომენტები, გესმით? აი ამისთვის თქვენ არ ხართ მზად. აი აქაც ჩანს ეს ენერგია, კი ბატონო, ენერგია მოდის თქვენგან, ძალიან დიდი ენერგია და შემართება და ინტერესი ცხოვრების მიმართ და რაღაცა სიტუაციების მიმართ, რომელშიც ჯერ არ ხართ გარკვეული და ჯერ ვერ ხართ გარკვეული. და დგას ნაბიჯებს, როგორც აი საკუთარი ინტერესებიდან გამომდინარე, როგორც გინდათ აი ესე ხართ. ამ დროს თქვენ უნდა გაითვალისწინოთ ისიც, რომ სამყაროში არსებობს ოქროს შუალედი, რაღაცა ესეთი წონასწორობის პრინციპი, წონასწორობის დაუწერელი კანონი, რომელიც უნდა გაითვალისწინოთ. ზედმეტობა სამყაროს არ უყვარს. ზედმეტობა. გაითვალისწინეთ ეს. თქვენი სურვილი, როგორ ხედავს თქვენ სურვილს, ნახოთ. თქვენ სურვილს. თქვენ სურვილს აღწევთ, მაგრამ რაღაცა დროის მერე. აი ამ სურვილის ასრულებისთვის გჭირდებათ კიდევ რაღაც, რაღაცა სრული ბედნიერებისთვის არის საჭირო კიდევ ერთი რაღაც. და ვნახოთ აბა იმ რაღაცას. რა გაფერხებთ, ან ვინ გაფერხებთ, ვნახოთ.
რა გაფერხებთ ან ვინ გაფერხებთ. ქაოსია თქვენს გონებაში, ქაოსი, დაულაგებელი, დაუვარცხნელი აზრები. მარტო ერთი მიზანი არ არის საკმარისი. ამ მიზნის მისაღწევად, ამ მიზნის შესანარჩუნებლად არის საჭირო გონიერება, გამოცდილება. ხომ არ გონიათ, რომ ძალიან თვითნებურად დგამთ ნაბიჯებს და რომ არავის ყურადღებას არ აქცევთ? ხომ არ არის მასი შემთხვევით? უფრო გამოცდილ ადამიანებს რომ მიაქციოთ ყურადღება და დაუგდოთ მათ რჩევებს ყური, მე მგონი კარგი იქნებოდა, ხო? კარგი იქნებოდა ნამდვილად. ხელისშემშლელი ფაქტორები. Ну, ხელისშემშლელი ფაქტორები ამოვიდა ეს. რა სითხოვს სამყარო თქვენგან? რა სიმყოს ითხოვს სამყარო თქვენგან? თქვენგან სამყარო ითხოვს რომ გაწონასწორდეთ და რომ დაუგდოთ ყური სხვა მიმართულებით თქვენ სხვა შესაძლებლობებს, რომელიც უფრო კარგი და უფრო ღირსშესანიშნავია რომ დაუგდოთ ყური. სხვაზე მეტად შეგიძლიათ, სხვაზე მეტად უკეთესად შეგიძლიათ ის რაღაც, რაზედაც მიგითითებთ თქვენ სამყარო. ყველა ჩვენ დაბადებიდანვე სამყარომ გვარგუნა რაღაცის ნიჭი, რაღაცის როიტყვე, რაღაცის კეთების უნარი. თქვენშიც არის ეს რაღაც. თქვენ რომ ეს განავითაროთ, უფრო მშვიდობიანი და უფრო წყნარი და ბედნიერი გზის გავლა მოგიწევდათ, ვიდრე აი ეს გზა, რომელიც აი აკვიატებული გაქვთ თითქოს თქვენ, რომ არა, დასახული გაქვთ ეს მიზანი და ეს გზა უნდა გაიაროთ. აზრები, რომელიც ქაოსურად მოძრაობენ თქვენს გონებაში, ეს არის დაუვარცხნელი აზრები, ისევ და ისევ გიმეორებთ, მიაქციეთ ყურადღება ამას. ეს არის ღრუბლების პაჟი, ჩამოუყალიბებელი ადამიანი, რომელიც ჯიუტად თვითნებურად მოქმედებს. შემდეგ, რა სითხოვს სამყარო თქვენგან? რა სითხოვს სამყარო თქვენგან? რა სითხოვს სამყარო თქვენგან? ნახოთ აბა. რა სითხოვს სამყარო თქვენგან? ითხოვს გაწონასწორებულობას და ცოტა არ იყოს გაითვალისწინეთ სამყაროს მიერ დაუწერელი კანონი. მორალს ითხოვს. მორალს. აბა თქვენ თვითონ განსაჯეთ, რას აკეთებთ ისეც, რაც სამყაროს არ მოსწონს. იცით რა, ეს იმას არ ნიშნავს, რომ რაღაცა ციხეში თუ როგორ გითხრათ, რაღაცა რეჟიმები დაუწესოთ თქვენს თავს. არა, უბრალოდ რაღაცა არსებობს სამყაროში, დაუწერელი კანონი, რომელიც უნდა გაითვალისწინოთ. ზომიერება. ესე არ არის, რომ პირდაპირ ესე დაისახოთ მიზანი და ყველას გადაუაროთ ზემოდან. ესეც არ შეიძლება. უნდა გაითვალისწინოთ ადამიანთა სურვილები, სიტუაციები უნდა გაითვალისწინოთ. სხვის უბედურებაზე საკუთარი ბედნიერება არ უნდა ააგოთ. ეს არის დაუწერელი კანონი, ეს არის ადამიანური კანონები. რა სითხოვს დემონი თქვენგან? მოდით ნახოთ აბა, დემონი რა სითხოვს თქვენგან? დემონი ითხოვს თქვენს მსახურებას. თქვენგან მსახურებას ითხოვს. თქვენ გამჩნევთ, რომ უკმაყოფილო ხართ ამ ცხოვრებით, უკმაყოფილო ხართ თქვენი ყოფით და დემონი ძალიან ისეთი სუსტი მხრიდან გიტევთ. აბა სათხარ უკმაყოფილო, აბა რაში ხარ უკმაყოფილო და გთავაზობთ რაღაც ისეთ ვარიანტებს, რომელზედაც თქვენი აი ეს დაუვარცხნელი გონება და მყიფე აზროვნება ძალიან ადვილად თანხდება. ამიტომ გაითვალისწინეთ ეს. დემონის სურვილი არის, რომ წააყვეთ მას თავის სურვილ, თავის ნებაზე, ასე ვთქვათ. თქვენი სულიერი ძალები და ნებისყოფა, ნახოთ, რამდენად ძლიერი ხართ თქვენ აი ამ სიტუაციაში. თქვენი სულიერი ძალები. იცით, აი აქ ჩანს თქვენი სილაღე. თქვენი სილაღე, თქვენი სურვილი რომ იყოთ ლაღი, იყოთ ბედნიერი. კი ბატონო, იყავით ბედნიერი და იყავით ლაღი. მაგრამ რა არის, იცით, ბედნიერების პარალელურად ყოველთვის არის ჩასაფრებული ბოროტი, ნეგატიური ძალები, რომლებიც ხელს გვიშლიან, რომ ვიყოთ ბედნიერები, ვიყოთ ლაღები. ამ დროს არის საჭირო ძალიან დიდი გონიერება, ჭკუა, გამოცდილების გამოყენება. ვნახოთ აბა, თქვენი ნებისყოფა აი ამ გზაზე.
ნახეთ, შეხედეთ. შეხედეთ რა წერია ქვემოთ. ეს არის სუფთა სულის ადამიანი. სუფთა სულის ადამიანი, რომელზედაც დემონი ძალიან ძალიან ადვილად ნადირობს და ძალიან ადვილად შეიძლება ამ ადამიანის მონადირება. ეს ადამიანი დავარდება, ადგება, გადაოვლიან, გადმოვლიან, ადგება, ისევ გაიღიმებს. სამყაროს უყვარს ეს ადამიანი. სამყარო გვერდით უდგას ასეთ ადამიანს, სამყარო განსაკუთრებულად მფარველობს ასეთ ადამიანებს. თქვენც ის ადამიანი ხართ, ვისაც მიუხედავად იმისა, რომ ესეთი დაუარცხნილი აზრები გაქვთ, ასეთი მიამიტი ნაბიჯების გადადგმა შეგიძლიათ, სამყარო განსაკუთრებით გფარველობთ თქვენ. განსაკუთრებით, აი ხელის გულზე ყავხართ, აი ასე გადაყავხართ, აი ნახეთ, აი ესეთი დაცული ხართ თქვენ სამყაროდან. როგორც აი ეს ყვავილია. უყვარს ცხოვრება, უყვარს სიცოცხლე, უყვარს სილაღე. და ეს ყვავილი იმსახურებს, რომ სამყაროდან იყოს დაცული. რომ გამრავდეს. რომ გამრავდეს, გაიხაროს. და ვნახოთ აბა შედეგი. შედეგი, რას გეგმავს სამყარო თქვენს მიმართ, ნახოთ. რას გეგმავს? გეგმავს ამას. რაღაც გარკვეული განსაცდელების თუ გარკვეული სამყაროს მიერ გაკვეთილების მერე თქვენ თქვენ მიხვდებით, რომ არ ხართ ყველა და რომ ხართ გამორჩეული ადამიანი სამყაროდან, სამყაროს მიერ, ღვთის მიერ გამორჩეული ადამიანი, რომელიც იმსახურებს ყველაფერს კარგს. აი ნახეთ თქვენი ენერგეტიკა, თქვენი ენერგია, როგორი მიზანდასახული, მიზანმიმართულად იღწვით თქვენი ჩანაფიქრისკენ. ვნახოთ, რას იმეტებს სამყარო თქვენთვის. რას იმეტებს თქვენი, თქვენ უნდა გააცნობიეროთ ის გზა, რაც გაიარეთ, რასაც გადიხართ, აუცილებელია ეს. გააცნობიერეთ, მოახდინეთ გადაფასებები რაღაც საკითხების და მოვლენების მიმართ, გააკეთეთ აი ესეთი გადაფასებები და ვნახოთ თქვენ გარკვეული პერიოდის მერე, შეიძლება ეს იყოს 5 წელი, 8 წელი. Ну, ეს ყველაფერი თქვენი მდგომარეობა ჩანს აქ, ყოველივე მას მერე, რაც ამ განსაცდელებს გადალახავთ ამ მიზნის მიღწევის პროცესში. სამყაროს მიერ ამ გაკვეთილების, ამ განსაცდელების გადალახვის შემდეგ თქვენ უყურებთ თქვენს განვლილ ნაბიჯებს, აი ასე. ასე დაბრძენებული, დაჭკვიანებული და ცოტა იყოს გაგართობთ თქვენი ახალგაზრდული ნაბიჯები. და ამ ახალგაზრდული ნაბიჯებით შეძენილი აი ძვირფასი გამოცდილებები, რასაც თქვენ შეიძენთ ცხოვრების მანძილზე. რაც არ კლავს, ის გვაძლიერებს. აი სწორედ ეს არის ის პრინციპი, რასაც თქვენ გიმზადებთ სამყარო. რაც არ კლავს, ის გვაძლიერებს. თქვენ გაძლიერებული იქნებით აი ამ სამყაროს მიერი გაკვეთილებით, აი ამ განსაცდელებით. და ძალიან ისე მოკლედ შევეკითხოთ ყოველივე ამის მერე, როგორი გსნობთ თავს, იმიტომ რომ თქვენ გინდათ ბედნიერება. ბუმერანგი ვახსენეთ თავიდან და ვნახოთ ბუმერანგი, რა სახის ბუმერანგია. რა სახის ბუმერანგია ეს ბუმერანგი, რომელსაც სამყარო გეგზავნით თქვენ. ვნახოთ. რა სახის ბუმერანგია ეს ბუმერანგი, რასაც სამყარო გეგზავნით თქვენ. ვნახოთ. რა თქმა უნდა, ყველაფრის გამო ჩვენ გვიწევს პასუხის გაცემა სამყაროს წინაშე. იმ თქვენი ნაბიჯების გამოც, რომელიც ამოვიდა დასაწყისში, იმ თქვენი ნაბიჯების გამო, ქაოსური და ცოტა იყოს დაუარცხნელი და ესეთი ნეგატიური აზრების გამო, ამისთვისაც მოგიწევთ პასუხის გაცემა. თქვენი
მოწიფულობა და გამოცდილების მიღების შედეგად თქვენი სიმწიფე, მენტალური სიმწიფე, კი ბატონო. და ჩანს თქვენი დაფიქრება ამ ყველაფერზე. ამ ყველაფერზე თქვენი დაფიქრება და აი დაფიქრება, აი ესე ჩანს. აი ესეთნაირად. გამოსავალი რა თქმა უნდა იყო გამოსავალი და გამოიყენეთ თქვენ ეს გამოსავალი. ეს გამოსავალი გამოჩნდა როგორც გამოღვიძება, გამოღვიძება აი ამ თქვენს გზაზე, რომ ისეთ ნაბიჯებს არდგამთ, როგორიც საჭიროა თქვენთვის და ვნახოთ ბოლოს თქვენ გამარჯვებული, როგორ ხედავთ სამყარო თქვენ როგორც გამარჯვებული. გამარჯვებული საკუთარ თავზე, კი ბატონო, გამარჯვებული მოვლენებზე. ძალიან კარგი, რომ თქვენ ბოლოს მედიტირებთ, ან და ტაძართან ახლოს დადგებით, ღვთისგზაზე დადგებით. დევნით საკუთარი თავიდან, აი ამ რაღაც უარყოფით და უვარცხნელ აზრებს და ზრუნავთ უკვე საკუთარი სულის განვითარებაზე და მენტალიტეტის განვითარებაზე, მენტალურ განვითარებაზე. ჩანს აქ ჰარმონიულობა, ოთხიანი ჰარმონიზირება, გაწონასწორება ჩანს. ეს არის დაკავშირებული ემოციებთან, გრძნობებთან. თქვენ ასუფთავებთ თქვენს ქვეცნობიერს, ამაზე დაიწყებთ ზრუნვას და სიბრძნე. ოსტატი, რომელიც ზეციური მამა ზრუნავს თქვენს სულიერ განვითარებაზე. სამყაროს ძალები გეხმარებათ თქვენ, რომ სწორ გზაზე დადგეთ და მიხვდეთ, სად დაუშვით, რა ნაბიჯები გადადგით და რა განსაცდელი, აი ეს, რაც თქვენ გაიარეთ, რამდენად ღირებულია ეს განსაცდელი თქვენთვის, რაც გაიარეთ. აი ესეთი იყო თქვენთვის ოშო ძენტაროს ინფორმაცია და ჩვენ ვიმსჯელეთ ასეთ თემაზე. რას გეგმავ სამყარო თქვენს მიმართ? ბუმერანგი, რომელსაც გეგმავ სამყარო თქვენს მიმართ. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად, დიდი მადლობა, რომ მისმენდით. გამოხატეთ თქვენი მადლიერება, მოიწონეთ ვიდეო ქვემოთ და ლაიქეთ. ეს მოწონება აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599 577-343. ვიმეორებ 599-577-343. დამირეგეთ, დამიმეზიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. თქვენ იქნებით შემკითხველი უშუალოდ ტაროსთან, მე ვიქნები ტაროლოგი, შუამავალი თქვენსა და ტაროს შორის. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის ფარველობა. მომავალ შეხვედრამდე.